ეს ალბომით მეგობრებო, გიგოცავ ჩობა ახალწელს, გისურვებთ ბედნიერებას და ჯანმრთელობას. წარმატებული წელი ყოფილიყოს თქვენთვის 2021 წელი. ყველაფერი ცუდი უკან დავტავოთ და ყველაფერი კარგი და ახალი ზუსტად რომ ახალი წლისთვის უნდა შემოვინახოთ. ხოლო ვიდეოს რაც შეეხება, დღეს ვისაუბრებთ ჩობა ახალი წლის მითიურ და ფოლკლორულ მონსტრებზე, რომლებითაც ბავშვებს აშინებდნენ, როდესაც ისინი ცუდად იქცეოდნენ. ასე რომ თუ თქვენ წარგინდათ რომ ამ მონსტრებმა მოგაკითხონ, მარტივად დალაიქე ვიდეო, გამოიწერე ახი და გააქტიურე ზარისხილატი. აბა წავედით. გრილა ოგრესია ისლანდიის მთებში ცხოვრობს. ის საშობა ურჩხულია და მხოლოდ შობის დროს ჩნდება. ისლანდიაში მის შესახებ ისტორიები განსხვავებულია. ზოგი ამბობს, რომ ის მხოლოდ ბოღმიანი ადამიანია, რომელსაც ხალხის შურს. სხვა სტრიქონები მას ბევრად ბნელი ფორმით წარმოაჩენენ და ამბობენ, რომ ის იტაცებს ბავშვებს, კლავს მათ და შემდეგ ჭამს. ისლანდიაში ის ძალიან ცნობილია. მიუხედავად იმისა, რომ სანტას კარგი საჩუქრები მოაქვს, გრილას შიმშილის გრძნობა აქვს ბოროტი ბავშვების მიმართ. იგი ბავშვებს ტომარაში ათავსებს და იტაცებს. შემდეგ ისინი სახლში მიყავს, რომ ცოცხლად მოამზადოს და მოხარშოს გავარვარებულ ქვაბში. სანტას მსგავსად გრილას ყავს დამხმარეები, მისი მემკვიდრე ვაჟები. ისინი როგორც წესი ნაკლებად საშიშები და საზარლები არიან დედასთან შედარებით. გრილა დაქორწინებულია თავის მესამე მეუღლეზე ლეპალუაზე, რომელიც მღვიმეში დიმუბურგირის ლავის მინდვრებში ცხოვრობს. ეს ისტორიული ადგილი ხალხური გადმოცემით ზებუნებრივი ზიანის მომტანი ადგილია. მისი უნიკალური ბუნებრივი ციხესიმაგრეების ფორმებისა და მისი ტრადიციული ზღაპრების გამო თვით სატანა დაეშვა ზეციდან ჩამოვარდის დროს ზუსტად ამ ადგილზე. ეს არის გრილას კატა, რომელსაც ჰქვია ჯოლა კოტურინი. გრილას თავისი კატა მიჰყავს სოფელში და იგი ჭამს ყველას, ვისაც ახალი ტანსაცმელი არაცვია შობის ღამეს, ძირითადად ბავშვებს ან კაცებს. ეს საკმაოდ კლასიკურად ჟღერს, მაგრამ ლეგენდის თანახმად მატყლის ფერმერები იყენებდნენ ჯოლა კოტურინს, როგორც მუშების შეშინების საშუალებად, რომ არდადეგებზე შემოდგომის მატყლი დამუშავებულიყო. ხოლო ვინ სწრაფად იმუშავებს, ის მუშა ახალ ტანსაცმელს მიიღებს საშობაოდ. ჯოლა კოტურინი არის უზარმაზარი შავი კატა, ძლიერი ხასიათით, რომლის თვალები ანათებს ცხელი ნახშირის მსგავსად და რომლის გრძელი კუდი საშიში ნახტომების საშუალებას აძლევს მას. იგი ისლანდიის სოფლებს შორის ტრიალებს შობის ღამეს, რომ იპოვოს მსხვერპლი და დაუნდობლად შეჭამოს იგი. ეს იყო წინა საშობაო საღამო, როდესაც მის მშობლებს და ნათესავებს ეძინათ მათ საწოლებში. პატარა ტიმმა გადაწყვიტა ჩამოპარულიყო კიბეებზე და გაიხსნა ყველა საჩუქარი ნაადრევად. ის აღფრთოვანებული იყო ბევრი საჩუქრის გახსნით, მაგრამ როდესაც საბოლოოდ თავის საჩუქრამდე მივიდა, ტიმმა ძირს დაიხედა და დაინახა ცივი, შავი, დიდი ჩრდილი, რომელიც მას მთლიანად ფარავდა. ოთახის სიცივე მოიცვა. მას ამაზრზენი ხმები ესმოდა უკნიდან. რა თქმა უნდა, იგი თავიდან ფიქრობდა, რომ ეს სანტა იყო. მაგრამ იგი შეცდა, როდესაც ზევით აიხედა, მის უკან იყო შობის დემონი. სახელად კრამპუსი. ნახევრად თხა და ნახევრად დემონი, ბეწვით, რქებით, გრძელი მოღუნული ენით და შუბით, წარმართული წარსულიდან. ზოგი მკვლევარი ფიქრობს, რომ ის შეიძლება ეშმაკის ან თუნდაც ჯადოქრების რქოვანი ღმერთი იყოს. ის ატარებს ჯაჭვებს და ლერწმით ურტყამს ურჩ ბავშვებს. თავისი მოწნული კალათით მიჰყავს ცუდი ბავშვები, რადგან გააგზავნოს ჯოჯოხეთში ექსკურსიაზე. თუ თქვენ ეძებთ კრამპუსის კარგ მხარეს, ჭორის დონეზეა გავრცელებული, რომ მას მოსწონს მსხვილმკერდიანი ქალები. ის ასევე დიდი პოპულარობით სარგებლობს, რადგან ახალ ბევრ საერთაშორისო ქალაქში ტარდება კრამპუსის აღლუმები და წვეულებები. კრამპუსის ღამე 5 დეკემბრად ითვლება. მას ასევე აქვს საკუთარი 2015 წლის საშობაო საშინელებათა კომედია, რომელსაც მისი სახელი ჰქვია. ჰანს ტრაპი, კიდევ ერთი შობის ანტისანტა, ფიგურა საფრანგეთის და გერმანიის რეგიონებიდან. ლეგენდა მოგვითხრობს, რომ ტრაპი შეძლებული ადამიანი იყო, მაგრამ ამავდროულად ხარბი და ბოროტი. იგი იმდენად საშინელი ადამიანი იყო, რომ კათოლიკურმა ეკლესიამ გააძევა სოფლიდან და სული სატანას მიჰყიდა. ცოდვების გამოსყიდვის მიზნით ტრაპი უღრან ტყეში გადაასახლეს, მაგრამ მაინც იგრძნობოდა მესიში ბოროტე. მან გაძევებიდან სულ მალევე დაიწყო ბავშვების გატაცება შობის დღეებში და მათი ხოცვა დაუნდობლად. ერთ დღეს ლეგენდა ამბობს, რომ ჰანს ტრაპი აპირებდა პატარა ბიჭის ჭამას, რომელიც ტყვედ ჩაიგდო. როდესაც ღმერთმა საშინელი ბოროტება იგრძნო, მას ელვა დაარტყა და მოკლა. ამასთან ეს არ იყო ჰანს ტრაპის დასასრული. მან განაგძო დედამიწაზე ტრიალი, როგორც შიში. კრამპუსისგან განსხვავებით ჰანს ტრაპს სათავე აქვს ისტორიული პიროვნებიდან.
Hans von Trotti, 2 მეტრის სიმაღლის, მე-15 საუკუნის ბოლოს გერმანელი რაინდი, საშინელი რეპუტაციით. Von Trotts ჰქონდა მიწები და ციხესიმაგრეები გერმანიის მხარეს საფრანგეთის საზღვართან და იგი დიდ ზიანს აყენებდა ეკლესიას და სხვა ერისკაცებს. Შემდეგი, ეს არის ფრაუ პერხტა. ეს არის არსება, რომელსაც ზოგჯერ აღწერენ როგორც ჯადოქარს ან მხეცს, რომელსაც აქვს ორი სახე, ერთი კარგი ბავშვებისთვის, მეორე კი ცუდი ბავშვებისთვის. Კარგ საქმეებს რაც შეგვიძლია რომ მივაწეროთ, ის არის რომ იგი შობიდან 12 დღის შემდეგ ვერცხლს ტოვებს კარგი ბავშვების ფეხსაცმელში. Холо бороти бавшები ყველანაირად ცდილობენ მას გაიხსნენ, რადგან პერხტას ბოროტი ბავშვებისთვის განსაკუთრებული სურპრიზი აქვს. Იგი მათ უჭრის მუცლებს, იღებს ორგანოებს და მათ განადგურებულ სხეულებს ჩალით და ქვებით ავსებს. უცნობია რა საკეთებს ის ორგანოებით მათი ამოღების შემდეგ, მაგრამ სავარაუდოდ ის საშობაო დღესასწაულად იქცევა მისთვის. ასევე ლეგენდის თანახმად პერხტას შეუძლია ფორმის შეცვლა და გადაქცევა ნებისმიერ ცხოველად, რასაც იგი მოისურვებს. მე კი ამ საინტერესო ფაქტით დავამთავრებ ვიდეოს. გამოიწერე რახი და გააქტიურე ზარისხილო კი, რომ არ გამოგჩეს შემდეგი საინტერესო ვიდეოები. აბა, კარგად.